გადავინაცვლებთ ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროთ სტუმართან. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ქირურგი, ოფთალმოლოგი ბატონი გიორგი ჩიჩვა შემოგვიერთდა, რომელიც გახლავთ ჩიჩვების სამედიცინო ცენტრ მზერას ერთ-ერთი ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონ გიორგი. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობას მოგახსენებთ ჩვენს გამომცემლებს. დიდი მადლობა. ინფორმაციის სახით, ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, შევახსენეთ ტელემაყურებელს, ეს ჩემთვისაც გასაოცარი იყო, როდესაც თქვენთან შესახვედრად ვებმზადებოდი, ვეცნობოდი გარკვეულ სტატისტიკას და მონაცემებს იმ თემასთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ დავისაუბროთ და აქვე დავაანონსოთ, რომ შაქრიანი დიაბეტის ოფთალმოლოგიურ გართულებებზე გვექნება დღეს საუბარი და მათი დაძლევის გზებზე. ესე იგი, ამერიკის შეერთებული შტატების მონაცემებით შაქრიანი დიაბეტის სიბრმავის წამყვან მიზეზია 20-დან 74 წამდე ასაკის პირებს შორის და დიაბეტის დროს თვალის დაზიანების პრობლემის სიმძიმეს ხას უსვამს ის ფაქტი, რომ შაქრიანი დიაბეტით დაავადებულები 25-ჯერ უფრო ხშირად ბრმავდებიან, ვიდრე ის პირები, რომლებსაც დიაბეტი არ აქვთ. ესეთი რთული სტატისტიკა ხო და საგანგაშო მონაცემებია. აბსოლუტურად გეთანხმებით, მართლაც ციფრები არის ძალიან შემაშფოთებელი. თუ ჩვენ დავეყრდნობით დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ციფრებს, სტატისტიკას, დღეისათვის დარეგისტრირებულია დაახლოებით 300 მილიონზე მეტი. ცოტა ხნის წინ აღინიშნეს ხალხის საერთაშორისო დღეს ჩვენს გამოხმაურებით. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ვარაუდობენ, რომ 2025 წლისთვის ეს ციფრი გაორმაგდება. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ არა მარტო თვალის ექიმთან, არამედ ენდოკრინოლოგთან, კარდიოლოგთან, თერაპევტთან ეს მომართვიანობა ამ პაციენტების უფრო და უფრო გაიზრდება. ეს ნიშნავს იმას, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ უფრო მეტ პაციენტს შევხვდებით კლინიკაში და საკმაოდ სერიოზული მომზადება არის ამისათვის ბუნებრივია საჭირო. თქვენ ბრძანეთ, რომ დიაბეტური რეტინოპათია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული გართულება დიაბეტის, რომელიც იწვევს მკვეთრ შეუქცევად ცვლილებას თვალის ორგანოში, რასაც საბოლოო ჯამში მიყვართ მხედველობის დაქვეითება. დიახ. უგასრავად. ანუ რა უნდა იცოდეს, ვთქვათ, დიაბეტით დაავადებულმა პაციენტმა? საიდან იწყება მისი ოფთალმოლოგიური პრობლემები, თქვათ, ხო? ოფთალმოლოგიური პრობლემები და საიდან იწყება მასთან ურთიერთობა. პირველი, როგორც კი დაფიქსირდება, ვთქვათ, დიაგნოზი შაქრიანი დიაბეტის, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება პირველი ტიპის თუ მეორე ტიპის. ამ შემთხვევაში იწყება პირდაპირ მჭიდრო კავშირი ენდოკრინოლოგსთან და ოფთალმოლოგს შორის. ანუ ამით ჩვენ შეგვიძლია დროულად გამოავლინოთ ის ცვლილებები, რომელიც თან ახლავს ამ პათოლოგიას. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან უმტკივნეულოდ ხდება მხედველობის დაქვეითება. ძალიან ხშირია. რას გულისხმობთ ამ უმტკივნეულო დაქვეითებაში? ანუ სიმპტომატურად პაციენტმა შეიძლება ვერ იგრძნოს, რომ მხედველობის დაქვეითება ხდება. ანუ წინა დღეს აბსოლუტურად ნორმალური მდგომარეობა იყო, ის ხედავდა და მეორე დილას იღვიძებს. ესე მკვეთრად ხდება ცვლილება? ანუ რატო? მე აგიხსნით, რატო ხდება ეს ყველაფერი? უმტკივნეულოდ, იმიტომ ჩვენ ვიცით, თქვათ, თვალის დაავადებები, როგორც არის ანთებითი პროცესები, სიცითლე, ტკივილის შეზნება და ასე შემდეგ. აქ მაინც ადამიანი მიაქცევს ხოლმე ყურადღებას, მაგრამ დიაბეტის დროს ხდება რა? ხდება სისხლძარღვების დაზიანება. ანუ სისხლი საკმარისად არ მიეწოდება თვალის სხვადასხვა სტრუქტურას, განსაკუთრებით ბადურა გარს, და ამ შემთხვევაში იწყება ახალი სისხლძარღვების ზრდა ბადურა გარსის ზედაპირზე და სწორედ ისინი ნელ-ნელა უახლოვდებიან ბადურა გარსის ცენტრს, რომელიც პასუხისგებელია მხედველობის სიმახვილეზე და ერთჩვენიერ დილას შეიძლება მოხდეს ის, როდესაც ეს უბანი უკვე იქნება ჩათრეული ამ პროცესში, შეიძლება გაიღვიძოს და თქვას ვერ ვხედავ ამ თვალით. ამიტომ დროულად გამოვლენილი
retinopatia, ratkoma unda saatskisi stadia, izleva imis sašualebas ro efekturat, umkurnalo ta kvela prevencijuli gonisdieba gavatarot ro ar miviqvanot ukidures mdgomareobi. Itsave narsebobs baton Georgias kultura realurat ro tvkat, anu aris pirdapir proporciuli tvkat momartvianoba tkventan im shemtkhovashi rotsa ჩვენ ვიგებთ რომ შეიძლება ვატარებთ შაქრიან დიაბეტს. დიახ, აი თქვენ ახსენეთ სტატისტიკური მონაცემები და ეს ძალიან სამწუხარო. მე ვფიქრობ ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში ეს რიცხვი ცოტა უფრო მეტიც არის სიბრმავე. იმიტომ რომ სამწუხაროდ სკრინინგული პროგრამები პროფილაქტიკური ღონისძიებები სამწუხაროდ ჯერ არ არის იმ დონემდე მიყვანილი, თუმცა მე როგორც ოფტალმოლოგიური ასოციაციის გამგეობის წევრი ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ჩემ კოლეგებთან ერთად ჩვენ ვმუშაობთ და სულ ფიქრობთ იმაზე, რომ შეიქმნას ეს სკრინინგული და პრევენციული პროგრამები იმისთვის, რომ დროულად გამოვლინდეს ესეთი პაციენტები და დროულად ადეკვატური რეაგირება მოხდეს აი ამ ყველანაირ გართულებაზე. კეთილი. ბატონო გიორგი, საინტერესოა, როდესაც ადამიანს დიაბეტი აღენიშნება, არსებობს რისკი, რომ მას შეექმნას მხედველობის პრობლემა. რასაკეთებს ამ დროს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, დიაბეტის დაავადებას მართავს, შეიძლება ჩვენ ვისაუბრეთ ამ სტუდიაში წინა კვირას, რომ დიაბეტისგან ესე განკურნება ძალიან რთულია და თითქმის შეუძლებელი, თუმცა მართვა არის აუცილებელი. როდესაც მხედველობის პრობლემა არ აქვს, მხოლოდ დიაბეტის დაავადება აღენიშნება, რა თუ არსებობს პროფილაქტიკური ღონისძიებები ამ შემთხვევაში, რომ თვალი ვთქვათ შემდგომი დაზიანებისგან თუ იმისგან გართულებისგან დავიწყოთ. დიახ, ისევ სტატისტიკურად ვთქვათ, დაახლოებით პაციენტებში, რომ ვისაც აღენიშნება შაქრიანი დიაბეტი, იქ 10-15 წლის შემდეგ, როგორც წესი, 20-30% ამ პაციენტების აღენიშნება უკვე რეტინოპათია. მაგრამ როგორც კი აი თქვენ ბრძანეთ, რომ განკურნება სამწუხაროდ, განკურნება არა, მაგრამ შევეგუოთ ერთ ფაქტს, რომ ეს არ არის განაჩენი. ეს არის ცხოვრების წესი და სტილი. ამიტომ დიაბეტი დაავადებულმა პაციენტმა, რა თქმა უნდა, ფარხმალი არ უნდა დაყაროს და პესიმიზმში არ უნდა გადავარდეს. თუ დროულად, თუ სწორედ ადეკვატურად იქნება ჩატარებული ყველა ეს პრევენციული ღონისძიება, მაშინ ეს გართულებების რისკიც და ალბათობაც იქნება, რა თქმა უნდა, შორეულ მომავალში გადატანილი. ანუ როგორც გითხარი, დაფიქსირდა დიაგნოზი შაქრიანი დიაბეტის, ეგრევე ხდება ენდოკრინოლოგის მიერ გადამისამართება ოფტალმოლოგთან, რისთვის რომ მან დააფიქსიროს, ნახოს, არის თუ არა იქ დიაბეტური ცვლილებები თვალის ფსკერზე და შემდეგ უთხრას. შემდეგი კონტროლი მინიმუმ 1 წელიწადში. სამწუხაროდ ჩვენი პაციენტები ვიყავი 5 წლის წინ, 10 წლის წინ ექიმთან და მაშინ მითხრა, რომ ყველაფერი კარგია. ყველა დაავადების შემთხვევაში არა მარტო მხედველობის. ხო, სამწუხაროდ. ბატონ გიორგი, მინდა გთხოვოთ, გვესაუბროთ ასე მცირე დროში მეტნაკლებად მოუწვათ ეს თემა, რომ საინტერესო იყოს ტელემაყურებლისთვის და არ დარჩეთ უკმაყოფილების განცდა, რაც შეიძლება მე შეკითხოს, რომ გასცეთ პასუხი. ვისაუბროთ, თქვათ, სტადიებზე, პროფილაქტიკაზე და მკურნალობის გზებზე, ანუ თქვათ, რა შემთხვევაში ხდება, თქვათ, მედიკამენტოზური მკურნალობა და არის ის ეფექტური, რა შემთხვევაში ხდება, თქვათ, ქირურგიული ჩარევა, ასე ვიცით, რომ თანამედროვე სამყაროს საკმაოდ აქტიურად გამოიყენება მითუმეტეს ამ სფეროში ლაზერული მკურნალობა და ასე შემდეგ. აი, რაღაცნაირად რომ მოვიცვათ ეს თემა. დიაბეტს გააჩნია სხვადასხვა სტადიები, ეს საწყისი, შედარებით განვითარებული და შორსწასული ფორმები. რა თქმა უნდა, საწყის სტადიაზე მკურნალობა უფრო ეფექტურია ვიდრე შორსწასული ფორმების დროს. თქვენ ახსენეთ ლაზერული მკურნალობა. რას ემსახურება ლაზერული მკურნალობა? ანუ ეგრეთ წოდებული ბადურა გარსის ლაზერ კოაგულაცია. ის მიზნად ისახავს მჟონავის სისხლძარღვების მოწვას. ხდება რა? ხდება ბადურა გარსის დაზიანებული უბნების დამუშავება იმ მიზნით, რომ ეს სისხლის მიმოქცევა გადანაწილდეს ელემენტარულად შედარებით შენარჩუნებულ და ჯანმრთელ ქსოვილებში. იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობით არის გაზრდილი ეგრეთ წოდებული ახალი სისხლძარღვები ბადურა გარსის ზედაპირზე და თვალის ღრუში, ამ შემთხვევაში ჩვენ შევყავთ სპეციალური პრეპარატები თვალის ღრუში, რომელიც იწვევს ამ სისხლძარღვების გადაგვარებას, უკუღწევას და ალბათობა იგივე
სის ჩაქცევების და ბადურა გარსის ჩამოცლის და სიბრძნეს, რა თქმა უნდა, მინიმუმამდე არის დაყვანი. Თუ არის შორსწასული პროცესი და თვალის ღრუ არის სავსე სისხლით ან აღინიშნება ბადურა გარსის ჩამოცლა, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გადავდივართ უკვე ქირურგიულ ჩარევაზე. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ოფტალმოლოგიური სერვისი არის საკმაოდ მაღალ დონეზე და ჩვენ გვაქვს იმის რეზერვი, როგორც ადამიანური რესურსი, ასევე, რა თქმა უნდა, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. ყველა კლინიკა არის ძალიან მაღალ დონეზე აღჭურვილი, ასე რომ ჩვენი პაციენტები უნდა იყვნენ მშვიდად, რომ ჩვენ შეგვიძლია სრულყოფილი, სრულფასოვანი სერვისი შევთავაზოთ. ქვეყნიდან გამგზავრების გარეშე შესაძლებელი ყველა ტიპის პურნალობა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კი ბატონო. ამაში ნამდვილად ოფტალმოლოგები საკმაოდ მოწინავე რიგებში ვართ. და ყველაფერი ისევ და ისევ დამოკიდებული იქნება აი სკრინინგულ, იგივე პრევენციულ პროგრამებზე, რომლის თუ ჩვენ თანმიმდევრულად მიყვებით, არა, მაშინ რა თქმა უნდა გართულებებს ავიცილებთ. ამიტომ პაციენტებს დროულად უნდა მოგმართოს ჩვენ. დიახ, ბატონო გიორგი, მე მინდა ბავშვების თემას შევეხო. რამე განსხვავებული მიდგომა ხო არ არსებობს ამ კუთხით ბავშვებში? ჩვენ გვისაუბრია, რომ დიაბეტი იგივე საკმაოდ გაახალგაზრდავებულია და თითქმის გაორმაგებულია დიაბეტის სტატისტიკა ბავშვებში. აი ამ კუთხით ხო არ არის ოფთალმოლოგიური მიმართულებით ვთქვათ განსხვავებული იგივე მკურნალობის გზები და ასე შემდეგ? ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ შაქრიანი დიაბეტის პირველი ტიპის ფორმაზე, რომელიც მინდა გითხრათ, რომ უფრო აგრესიულად მიმდინარეობს ბავშვებში, ვიდრე შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2. საერთოდ ევროპის მონაცემებს თუ დავეხნობით, ევროპაში გავრცელების სიხშირე არის ძალიან მაღალ დონეზე წარმოდგენილი, ანუ ევროპაში შაქრიანი ტიპი პირველი ტიპი. ამიტომ რა თქმა უნდა, აქაც პროგრესირება დაავადების უფრო სწრაფად ხდება, ვიდრე მეორე ტიპის დიაბეტის დროს, და ამიტომ ესეთი პაციენტები, ესეთი ბავშვები საჭიროებენ უფრო ხშირ კონტროლს, უფრო ხშირ მონიტორინგს და დროულად, ისევ და ისევ დროულად გამოვლენილი შემთხვევები მოითხოვენ, რა თქმა უნდა, უფრო სწრაფ რეაგირებას და ამით შეგვიძლია, რა თქმა უნდა, შეუნარჩუნოთ უმრავლესობას თვალის ჩინი. სხვადასხვა კატარაქტისა და გლაუკომის მოგვარების კუთხით ჩვენი ქვეყანა, ჩვენ რო ვთქვათ, ჩვენ და სასიკეთოთ, ასე ვთქვათ, და საამოყოთ, ძალიან მაღალ დონეზეა. მე ვიცი, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები და მთელ ამიერკავკასიაში პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონე არის მკურნალობის კუთხით ჩვენს ქვეყანაში. მე ვიცი, რომ ჩამოდიან ძალიან ბევრი, მათ შორის შეიძლება მეგობრებიც ყოფილან ჩამოსული. თქვენ დამიდასტურებთ ალბათ ამას, რომ აქ მკურნალობენ და შემდეგ ბრუნდებიან თავიანთ ქვეყნებში. დიახ, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამიერკავკასიიდან იგივე ჩვენ მოძმე და მეზობელ ქვეყნებიდანაც ძალიან ხშირად ჩამოდიან პაციენტები, არა იმიტომ, რომ თქვა შედარებით უფრო ხელმისაწვდომია ეს მკურნალობა. არა მხოლოდ ამიტომ, იმიტომ, რომ ნამდვილად ძალიან კარგი სპეციალისტები გვყავს ჩვენ. მოიხსენებათ, კატარაქტის ოპერაცია, ეს არის ყველაზე ხშირი ოპერაცია, რომელიც ტარდება ადამიანზე. მილიონობით ოპერაცია ტარდება ყოველწლიურად მსოფლიოს მასშტაბით და არის ძალიან ეფექტური იმ შემთხვევაში, თუ სხვა პათოლოგია თან ახსენეთ, ახლობთ 10-15 წუთში პაციენტი უკვე მხედველი ბრუნდება შინ. ბატონ გიორგი, ჩვენ გვინდა გთხოვოთ, ერთი წუთი დაგვჭირდა და ეგება ჩავეტიოთ ამ ცირე დროში, მოგცეთ საშუალება, რომ მისცეთ პირდაპირ ეთერში ტელემაყურებელს, ჩვენ ახლა გვისმენს თქვათ რჩევები, ის რაც თქვენ ყველაზე მეტად გაღელვებთ, როგორც ამ სფეროში მოღვაწე ექიმს, ხშირად რომ ხვდებით დარღვევებს, და ასევე მოკლედ რომ გითხრათ, როგორ უნდა მოუფრთხილდეთ თვალის ჩინს, თვალს, რომელთაც აღვიქვათ
თელსამყაროს და ასე ძვირფასია ჩვენთვის. დიახ, დღეს ალბათ ტექნოლოგიების ერაში ვცხოვრობთ ჩვენ და ეს გლობალიზაცია, კომპიუტერიზაცია, რასაც ვეძახით, არა? ეკრანზე მიჯაჭვულები ვართ ყველანი, მობილური, პლანშეტი, კომპიუტერი. ამიტომ მაქსიმალურად ვეცადოთ დავზოგოთ ჩვენი თვალები, არ არის აუცილებელი რომ მუდმივად ვისხდეთ გამოსხივებასთან. Вимушавот 1 საათი მაქსიმუმ საათი ნახევარი მე ცოტა ხანი დავასვენოთ თვალები ეს ელემენტარულია იმიტომ რომ ეს იწვევს სიმშრალეს იცით გაგიგია თქვენ თვალის დიახ გამოსხივება თბილი ჰაერი მასო გამონაბოლქვი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იძლევა ძალიან სერიოზულ გართულებას თვალ. ამიტომ დავზოგოთ, მაქსიმალურად დავზოგოთ, იმიტომ ევოლუციურად ადამიანს აქვს ორი თვალი, ღმერთმა დააჯილდოვა ორი თვალით და სათადარიგო ნაწილები ჯერჯერობით არ არის გათვალისწინებული. მოდით, ამიტომ მაქსიმალურად გავფრთხილდეთ თვალის ჩეკს. ორი ვახს, მაგრამ ორივეს უნდა გავფრთხილდეთ, ორივე გჭირდება ძალიან. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გერგის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და იმ რჩევებისთვის, რომელიც დღეს მოგვეცით. იმედი გვაქვს მომავალში შევხვდებით, საკმაოდ დიდია თვალის გარშემო თემა და პრობლემატიკა და ალბათ გადავანაწილებთ დროს და სხვადასხვა თემებზე მოგვიწევს ჩვენ ამ სტუდიაში საუბარი. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოგზენებისთვის. შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს. Медицинის მეცნიერებათა დოქტორი, ჩიჩუების სამედიცინო ცენტრის ხელმძღვანელი, კლინიკის ხელმძღვანელი გიორგი ჩიჩუა გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.